ახლა კი კიდევ ერთი ნარკო დანაშაული ფონიჭალაში დაკავებულია 11 რეალიზატორი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ბრალდებულები ჰეროინს ყიდნენ. ყველა მათგანს სპატიმრობა შეეფარდა. ფარული აუდიო ვიდეო ჩანაწერები ნარკო რეალიზაციის ფაქტს ასახავს. კადრები ფონიჭალაშია გადაღებული. სამართალდამცველებმა ჰეროინის საკონტროლო შესყიდვა და ჩაწერა მოსამართლის განჩინების საფუძველზე განახორციელეს. კენ ბრალად კეთება ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვა და გასაღების ფაქტი. 11-ვე დაკავებულს ბრალი განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვა გასაღება შეედება. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულები ნარკოტიკულ საშუალებებს სისტემატურად ყიდნენ. პოლიციამ დაკავებულების პირად და საცხოვრებელი სახლების ჩხრეკისას ამოიღო ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი, ფული და მობილური ტელეფონები. გამოძიება წინასწარი შეთანხმების ჯგუფის მიერ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვა გასაღების ფაქტზე მიმდინარეობს. ყველა ბრალდებულს წინასწარი პატიმრობა უკვე შეეფარდა. მათი ნაწილი ბრალს არ აღიარებს. ერთ-ერთი დაკავებულის ბებიის თქმით, მისი შვილიშვილი არა რეალიზატორი, არამედ მომხმარებელია. Никакой наркотиком не занимал. ჩემი შვილიშვილი ნარკომანია, მაგრამ ნარკოტიკი არასოდეს გაუყიდია. მის წინააღმდეგ არც ერთი ჩვენება და მტკიცებულება არა. ამიტომ ბრალს არ აღიარებს. ჩემი ოჯახის წევრები, გამსაღებლები რომ იყვნენ ასეთ სახლში არ იცხოვრებდნენ. ბრალი წაუყენეს სამს კოდექსის 253 მოხლის პირველი და მეოთხე ნაწილებით. გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენისთვის წარგენ ბრალდებაში თავს დანაშაული და არ ცნობს. და ველოდებით გამომართლებელ განაჩენს რა თქმა უნდა არსებითი განხილვისთვის. ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიებები შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის ნარკოტიკების უკანონო ბრუნვის წინააღმდეგ ბრძოლის მთავარი სამმართველოს და მთავარი პროკურატურის თანამშრომლებმა გაატარეს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში დაკავებულებს 8-დან 20 წლამდე უვადო პატიმრობა ემუქრებათ.